გაგარიციან რეალურად როგორ? გამარჯობათ მეგობრებო, თქვენ უყურებთ თავისუფალ ბაზარს ვახტანგ მეგრელიშვილთან ჩვენთან ერთად. თქვენ შეგიძლიათ თვალი გვადევნოთ მაგთის 61 არხზე, ჩვენს Facebook-ის page-ზე. თუ შეხვალთ giorgi.com-ზე და დაგვიჭერთ ხარს ფინანსურად ნებისმიერი ფორმით, ასევე ბედნიერები ვიქნებით. ჩემი დღევანდელი სტუმრები არიან ალეკო ელისაშვილი და გიორგი ვაშაძე. იცით მე ასევე ძალიან ბედნიერი ვარ. მოგესალმებით მეგობრებო, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. კი ბატონო, მე მინდა თქვენთან ცხადია იმ პოლიტიკურ თემაზე დავიწყო საუბარი, რომელიც ახლა სხვა ეტაპზე გადავდივართ. ერთი ეტაპიდან მეორე ეტაპზე გადავდივართ და კითხოთ თქვენი შეფასება პირველ რიგში ამ კონკრეტული შეთანხმების და თქვათ მე უნდა გადავიდეთ იმაზე თუ როგორი პოლიტიკური პროცესი, როგორი წინასაარჩევნო კამპანია უნდა ვაწარმოოთ ჩვენ ოპოზიცია, ჩვენ რომ ის შედეგი მივიღოთ, რა შედეგის მისაღებადაც იდეაში ვიბრუნდეთ. როგორ შეაფასებდით პირველ რიგში ალეკო შენგან დავიწყებ მიღწეულ შეთანხმებას და როგორ ფიქრობ დარჩება თუ არა, ანუ კიდევ ერთხელ ხო არ დაირღვევა? გამარჯობა, მოგესალმებით თქვენ მაყურებელს, მოგესალმები, დაირღვევა თუ არა? ეხლა ნიახურის ფასი აქვს ბიძინა ივანიშვილის სიტყვას ფაქტია, მაგრამ ნუ ისეთ სერიოზული შუამავლები არიან შუაში, რომ არ მგონია ეხლა ობიექტურად, რომ კიდევ ერთხელ გადაგდების ხასიათზე დადგეს ბიძინა ივანიშვილი, იმდენად მძიმედ დაუჯდა ეს ყველაფერი. ამდენად ნაკლებად ველოდები. გადაგდებას რაც მოხდა ის შეთანხმება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან მნიშვნელოვანი ბოლოს 30 წელი რაც საქართველოს დამოუკიდებელია მგონი პოლიტიკურ მოთამაშეებს შორის ესეთი მნიშვნელოვანი შეთანხმება არ ყოფილა. და რა არის რომ აქამდე რატო თვლი რომ ეს ესეთი მნიშვნელოვანი? აქამდე ყველა ხელისუფლება თავისკენ ეკაჩებოდა მოქალაქეთა კავშირიც. ნუ ეხლა გვალი მაგი და თავისუფალმა საქართველოს ვერ მოასწრო, იმენა ცოტა ხანი იყო. მოქალაქეთა კავშირის ნაციონალურ მოძრაობას და ქართული ოცნებაც სათავისოდ ირგებდა თამაშის წესებს. ანუ რა ცოტა ხალხურად რო ვთქვათ, გეუბნებოდნენ რომ მოდი ფეხბურთი მეთამაშე და დაღმართზე, როგორც დაბლა შენიყავი და მაღლა მე ვიქნები რა და ხელისუფლების კარი იყო მაღლა რა და იქიდან რა უნდა ეხა ბურთის დარტყმას და გაგორებას და შენ ირბინე ხა აღმარჩი და ემატავე ხელისუფლებას. სულ ესეთი პირობები იყო. რაღაცა მთაში ფეხბურთს ვთამაშობდნენ და ეხა გათანაბრდა მეტნაკლებად და მეტი შესაძლებლობა გაუჩნდა ყველას. ჩემთვის რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ არც ერთი პარტიის სასარგებლო ამბავი არ არის ეს რა. ეს არის საერთო პოლიტიკური საქმის და ამ ქვეყნის მომავლის სასარგებლო და თან აქ შეიძლება ეხა ჩვეულებრივი რიგითი კაცი ეხა უყურებს და იქ რაღაცებს ეხა ვიკობენ ეს პოლიტიკოსები თავისთვის რაღაც კამებს ინაწილებენ. სინამდვილეში პირველ რიგში ჩვეულებრივი ადამიანები დარჩებიან ამით მოგებულები, იმიტომ რომ ვისაც თუ თვლიან რომ ის კაცი ჩემ ენაზე ლაპარაკობს და ჩემ სათქმელს ამბობს, ვინც არ უნდა იყოს, შეიძლება გირჩი, შეიძლება გიორგი ვაშაძე, შეიძლება მე, შეიძლება სხვა. ხმას რომ მიცემენ ის ხმა ისახება პარლამენტში და მისი სიტყვის მთქმელი და მისი გულის წადილის განხმოვანებელი იქნება პარლამენტში და გარეთ დგომა და გადადექი და გადმოდგდექი და პიკეტი და ბლოკადა და ქვიშების ტომა რა აღარ იქნება. აი იქ მოხდება მოსახლეები და მისი სიტყვის განხმოვანებლები გაახმოვანებენ ამ ყველაფერს. გიორგი, შენ ხო იყავი ამ თვითონ მოლაპარაკებების პროცესში, გუშინ წიგნი გაწყვავდა, რომელიც ასევე იყო ამ მონაწილე და კითხე მე არ გეკითხები ამ შემთხვევაში დეტალებს და ანუ არ მინდა რომ შიდა საუბარი კი არ გამოიტანო, მაგრამ ემოციურად შენ როგორი დამოკიდებულება გაქვს დღეს ქართული ოცნების წარმომადგენლებს, ანუ მოლაპარაკების შემდეგ. ანუ შეიცვალა დათბა თქვენ შორის, ანუ შეგიძლია თუ არა რაღაცა ურთიერთობის გაგრძელება, ანუ ემოციურად როგორ ტალღაზე დასრულდა მოლაპარაკებები, იმის მერე შენზეც რაღაცა თქვენს რომ მოიტყუაო, შენ რაღაცა უპასუხე, მაგრამ აი თვითონ მოლაპარაკებები რომ შეგვიფასო, როგორ მიმდინარეობდა? მოდი ესე დავიწყებ, რომ პირველი დღიდან ძალიან მძიმე აურა იყო ყოველთვის შეხვედრების დროს, რაღაცა ძალიან ცივი იყო ყველაფერი, მაგრამ როცა შეთანხმებას ხელი მოვაწერეთ, რაღაცა თითქოს შეიცვალა ეს განწყობების, რა თქმა უნდა რა, იმიტომ რომ შინაგანი სიმშვიდე მივიღეთ სულ ყველა. მე ერთ რამეს დავითანხმები ალეკოს, რომ ეს არის ისტორიული შემთხვევა, როცა პოლიტიკური ძალები თანხმდებიან, რაღაც დოკუმენტს აწერენ ხელს და ამის იმპლემენტაცია დაიწყო. ნუ აქ მართლა მინდა ვთქვა, გულწრფელად დიდი მადლობა უთხრა ჩვენს დასავლელ მეგობრებს, რომელთა უშუალო მონაწილეობით მათი როლი როგორი იყო? იცით რა არის დაწყებული ფასილიტაციიდან, საერთოდ როგორ არის, იცით რომ როცა ორი მხარე რაღაცა არის სხვა პოზიციაზე, ყოველთვის საჭიროა მედიაციის რაღაცა მექანიზმი, რომლის მეშვეობითაც ამ მხარეების დაახლოება ხდება, მაგრამ და ვფიქრობ რომ ამ კუთხით ევროკავშირის საელჩომ, ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომ, ბრიტანეთის, გერმანიის
გერმანიის და ევროპის საბჭომ ძალიან სერიოზული როლი ითამაშეს. მოდი ხა მე მინდა უფრო ამ ხრივ გავშალო, რომ პირველი რომ ძალიან მაგარია რომ შეთანხმება მოხდა, უბრალოდ ქუჩაში რომ გამოვედი, გუშინ გავიარე და ხალხი მარჩერებდა, რომ შეთანხმდით, ხო შესრულდება ეს შეთანხმება, იმიტომ რომ დაიღალა ყველა აი რაღაცა 4 თვიანი ეპოპეით, რომელიც ტელევიზიაში იყო, ციფრი ამდენი, ციფრი იმდენი, ეს იმას ჯობია, ის ამაზე ამბობს ტყუილია, ის იმაზე ამბობს ტყუილია, ჩვენ ვამბობთ რომ თავს არ მოვატყუებთ, ისინი ამბობენ რომ არა ეს სიმართლეა, ამის ჩამკეტი, იმის ჩამკეტი 40%-იანი ბარიერიო და ამაზე ჩამკეტიო და ამაზე სულ გაგიჟდა ხალხი, ვეღარ გაიგო რა ზეა ლაპარაკი. გუშინ ისეთი მათემატიკები ვნახე, თუნდაც შეთანხმების შემდეგ რომ აი აბსოლუტურად 2-4-4-ს დაუკვე მივხვდით ყველაფერი, მაგრამ თავარია რომ დამშვიდი და შეთანხმება გვაქვს. მე ამას კიდევ ერთხელ დავუმატებდი იმას, რომ ჩვენ რო სწორი გზით მივდივართ, ჩანს თუნდაც მაჟორიტარულ ოლქებთან დაკავშირებით დღეს რა განცხადებაც იქნა გაკეთებული, იმიტომ რომ და იმედი მაქვს რომ არ იქნება აქაც მოტყუება და რაღაც სხვადასხვა საკითხები რომ თქვენს რომ თბილისში რომ მაჟორიტარული ოლქი და ასე შემდეგ. ნუ მეტნაკლებად ადეკვატურად ხდება მაჟორიტარული ოლქების გადანაწილება რაციონალურად ხო ეხლა ჩვენ ეხლა ერთეულებში ვერ ჩავეჯინებით ხო ერთმანეთს იმიტომ რომ რაციონალურად უნდა მოხდეს. ეხლა მთავარი რა არის ეს შეთანხმება რისთვის არის საჭირო და საერთოდ მე მინდა მაყურებელს აუხსნა რომ აი ყველა ამბობს აი თქვენი რისთვის იბრძვით ხო რამდენი იქნება პროპორციული არა ჩვენ ვიბრძვით იმისთვის რომ თუ სამართლიანი საარჩევნო მექანიზმი არ არსებობს, სადაც ადამიანები წყვეტენ ვინ იქნება ხელისუფლებაში, მაშინ ის ხელისუფლება არ არის ანგარიშვალდებული ხალხთან. აი ეს არის მთავარი პრობლემა ჩემი აზრით და მეტნაკლებად ეს ახალი საარჩევნო სისტემა დააბრუნებს ამ მექანიზმს. რა თქმა უნდა, სრულად პროპორციული გვინდა და ის 2024 წლისთვის იქნება უკვე და ის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია, მაგრამ ნოემბერი რო ავიღოთ, დეკემბერში მე ძალიან კარგად მახსოვს ხალხის განწყობა, არც არაფერი არ იქნება, არანაირი პროგრესი არ იქნება, არანაირი კომპრომისი არ იქნება, ჩვენ ამას მივახციეთ. მე იმასაც ვიტყვი, რომ ეს არ არის მხოლოდ ოპოზიციის გამარჯვება, ეს არის ქართული ოცნების გამარჯვებაც, იმიტომ რომ მან ამ ურთულეს ვითარებაში გარკვეულწილად სახეთ შეინარჩუნა ბოლოს ორი პოზიციით, რომელიც რა ნაბიჯებით რაც მას გადადგეს და აუცილებლად ვიტყვი, რომ პოლიტპატიმრებთან დაკავშირებით ცალსახად ეს არის შემადგენელი ნაწილი ამ შეთანხმების, ეს ხალხი არ ეძახიან ისინი პოლიტპატიმრებს, მოდით მოხსნე აგერ პოლიტ სიტყვას და ვიტყვი პატიმრების განთავისუფლება. 4 გვართან გვაქვს საქმე კონკრეტულად, ეს 4 გვარი აბსოლუტურად ყველა მიცის და ეს ადამიანები ჩვენ ველოდებით რომ ასე ვთქვათ, გარკვეულ პერიოდში გარეთ იქნებიან. ამ შენახსენებ, არა მან ჩაგიკითხება, წარმოიდგინე რომ არ მოხდეს ამ პატიმრების გათავისუფლება, მაშინ რა ხდება? შეთანხმება დარღვეულია. შეთანხმება დარღვეულია, მაშინ თქვათ არ მიდის საპარლამენტო ოპოზიცია პარლამენტში და არ აძლევს ხმას ამ შემოთავაზებულ ვერსიას. დიახ, მე როგორც ვიცი, არც ევროპული საქართველო და არც ნაციონალური მოძრაობის ფრაქციები არ აპირებენ ხმის მიცემას ასეთ შემთხვევაში იმ შეთანხმებული, ასე ვთქვათ, სისტემისთვის, რომელიც არის რა, იმიტომ რომ ეს არის, ასე ვთქვათ, მოტყუება ამ შორის. თუმცა კიდევ ერთხელ უფრო მე არც მინდა ეხლა განვიხილოს არა, არც მე მინდა და მე მგონია რომ რაღაცნაირად დავუტოვოთ შესაძლებლობა რომ ვთქვათ ხელისუფლებას რომ რაღაც არ მივაწვეთ მაგ მმართველობით, დასავლელი პარტნიორებიც ეყოფიან მაგ თვალსაზრისით და იმედი მივიქონიოთ რომ უბრალოდ ის რა შეთანხმებულია შესრულდება. ამას ხო გესმით რომ აგერ სენატორების განცხადებაც იყო დღეს დილით, რაც გავრცელდა უკვე. პირდაპირ არის ნათქვამი დროულად იმ კომპონენტის შესრულების დაწყებაც, რომელიც შეეხება პატიმრების განთავისუფლებას. ჩვენთვის პოლიტპატიმრები არიან, იმიტომ რომ პოლიტიკას უკავშირდება მათი საქმიანობა და იმიტომ ვეძახით მათ პოლიტპატიმრებს. ანუ მოდი ახლა ერთად ვიფიქროთ შემდეგ საკითხზე. ჩავთვალოთ რომ ეს შეთანხმება შესრულდება. ნუ დღეს იქნება თუ ხვალ იქნება თუ როცა იქნება შესრულდება და გავატაროთ ეს ნაწილი. ვიფიქროთ იმაზე თუ ეს არჩევნები იქნება იდეაში მართლა პირველი არჩევნები, როდესაც ძალიან ბევრ პოლიტიკურ ჯგუფს ექნება პარლამენტში მოხვედრის შანსი. თუნდაც იმიტომ რომ უბარიერო იქნება და შესაბამისად მრავალფეროვანი შემადგენლობისთვის უნდა მოვემზადოთ და მრავალფეროვნება არ ნიშნავს აუცილებლად იმას რომ ეს იქნება კარგი. ანუ რა უნდა მოხდეს იმისთვის, ან რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ ერთიანად ამ წინასაარჩევნო პროცესში, რომ ის მრავალფეროვნება, რომელსაც მივახციეთ და შანსი გაგვიჩნდა, იყოს გარდა იმისა, რომ ის წარმოადგენს ადამიანების ინტერესებს თანაბარზომიერად საქართველოს პარლამენტში. ამავე დროს იყოს პრაგმატულად სასარგებლო აი ჩვენი კონტექსტის გათვალისწინებით და კონტექსტი მე უბრალოდ მოკლედ ესე ავხსნედი რა. კონტექსტი არის ყოველთვის ესეთი, რომ როდესაც ჩვენი საბჭოთა მემკვიდრეობის სისტემა გადატვირთვის რეჟიმში მიდის ხოლმე, ან ფაქტობრივად 2003 წელი იქნებოდა თუ 2012 წელი იქნებოდა,
იყო ფაქტობრივად რაღაცა რევოლუციური სიტუაცია. შეიძლება რევოლუცია პირდაპირ გაგებით რევოლუცია არა, რომ ვინმე არსად არა შევარდნა, მაგრამ რევოლუციური სიტუაცია. ანუ ადამიანები იყვნენ სისტემით უკმაყოფილო. შემოდის შემდეგი ხელისუფლება რაღაც პოლიტიკურ დაკვეთას ასრულებს და რაღაც პოლიტიკურ დაკვეთას არ ასრულებს. ხო, შესაბამისად და ჩვენ აი ეს 30 წელი როგორც პოლიტიკურ სისტემაზე ვიყავით გაჭედილები და თქვენ ახლა ამას დაუძახეთ ისტორიული რაღაც შეთანხმება იმის გამო, რომ გაჭედილები ვიყავით 30 წლის განმავლობაში. ასევე გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი ცენტრალიზებული სისტემის სახით, რომელიც არის ალბათ წყარო ყველა ჩვენი პრობლემის, რა ცენტრალიზებული, მე ვიძახი ხელისუფლებაზე დაქვემდებარებული მთელი ეს ძალოვანი და რაღაცეთ ჩვენ ყველანი ვმუშაობთ ამ თვეების განმავლობაში მიუხედავად იმ პრობლემებისა და რა პრობლემების პარალელურ რეჟიმში ჩვენ მოვახერხეთ გარდა იმისა, რომ ვიყავით რაღაცა საარჩევნო სისტემაზე შეთანხმებული, ასევე ერთმანეთს ვესაუბრებოდით. პირიქით დაგვეხმარა კიდეც ეს საარჩევნო სისტემის საკითხი და სხვა თემებზე ვესაუბრობთ. კი, ანუ შეიძლება ესეც შევხედოთ ამ საკითხს, კი. და აი თქვენი წარმოადგენით აი ალეკოს ალეკოს მიმართა. როგორ წარმოგიდგენია პრაგმატული წინასაარჩევნო კამპანიის წარმოება, იმიტომ რომ ეს უნიკალური კამპანია უნდა იყოს, ხო? ანუ შეუძლებელია რომ გავიხსენოთ თქვათ და აი 2016 წლის არჩევნები როგორიც იყო, ანუ 2012 წლის არჩევნები როგორიც იყო, მსგავსი ტიპის პოლიტიკური კამპანია, სადაც მაგალითად მეც და თქვენც შეიძლება ან თქვენც რო ეთერებში დავდიოდით, ერთმანეთს ვეკამათებოდით ჩვეულებრივად, ხო? ანუ ყველა თავისთვის იყო, მე რაღაც ბლოკში იყო გაერთიანება, ასევე ყველა თავისთვის იყო. ეხლა გვაქვს განსხვავებული სიტუაცია და აი ამ განსხვავებული სიტუაციის პრაქტიკული გამოვლინებები როგორი უნდა იყოს ჩვენ წინასაარჩევნო კამპანიაში. ის რომ ერთმანეთთან რაღაც პონჩი თანამშრომლობთ, მაგრამ ბევრ საკითხში სავარაუდოდ ვერ თანხდებით ერთმანეთთან, ხო? რა თქმა უნდა. მე ესე უყურებ რა რატომაც ვარ ზოგადად აქტიური არის ის რომ არა ვარ გულგრილი რა არა ვარ გულგრილი იმ რაღაცების მიმართ რაც ჩემ ქვეყანაში ხდება და ჩემ თავსაც ხდება ეხლა მეც განყენებული ხო არ ვარ მაგალითად მეც და მთელი საქართველოს დავიღალეთ ამ სიღარებით ხო აი ძალიან ღარიბ ოჯახში გავიზარდე ყველას ეხლა არავის არ გაუკვირდება ვალები პროცენტიანი ვალები ესენი უმუშევრობა იქ რაღაც მამა ჩემი დააყაჩაღეს მანქანა წაართვეს ყველას ეს სტრესები გო გამოვლი და ეს ქვეყანა ვერა და ვერ გამოდის ამ სიღარიბიდან რა რო უკვირდები ვაანალიზებ რაღაცებს სწავლობ ყველა მოცემულობით უნდა იყოს დიდარი ქვეყანა. აი მიუხედავად იმისა, რომ რუსეთი მეზობელი ყავს, მიუხედავად იმისა, რომ 20% ტერიტორიების ოკუპირებულია და აქ ფულის ჩადება ბევრს უნდა. ამის მიუხედავად იმდენი შესაძლებლობა აქვს, რომ ვერ ვიყენებთ ამ შესაძლებლობას და მაინც ვართ ევროპაში ყველაზე ჩვენ და მოლდოვა ვართ უღატაკესი ქვეყნები. ხო, აი სამარცხვინო ამბავი არის რა. ხო და ამ ყველაფერს ხო მიზეზები აქვს რა. თუ ეს არის შედეგი და ეს არის დაავადება, რომელიც გვჭირს სიღარიბე, სიღატაკე, რაღაცით ხო არის გამოწვეული, ხო? აი, უნდა დავსვათ დიაგნოზი, რატო არის ხა რა შედეგს ხო არ უნდა ვებრძოლოთ რაღაცა მექანიკურად, უნდა გავიგოთ, რატო ვართ ეს ღარიბები, რატო ვერ ვიყენებ ჩვენ შესაძლებლობებს, რატო ვერ ვიყენებ ჩვენ რაღაც რესურსებს. და რომ მიყვები და იმიტომაც ვარ მაგალითად პოლიტიკურად აქტიური, რომ პოლიტიკური და მართლობის სისტემა არის ისეთი შეუძლებელია რომ ეს ქვეყანა განვითარდეს. იმიტომ რომ თელი საარჩევნო სისტემა, პოლიტიკური სისტემა, ძალოვანი სტრუქტურები არის იმისკენ მიმართული, რომ ერთ კონკრეტულ პარტიას კონდეს თელი ძალაუფლება ხელში. და ის პარტია ძალიანაც მონდომებული რო იყოს რეფორმებისადმი მოწადინებული. აი როგორც სააკაშვილის ხელისუფლება თავი და რა მაგარი ტემპებით დაიწყო. იმხელა ტკბობა გაქვს, იმხელა ძალაუფლება გაქვს, იმხელა შესაძლებლობები გაქვს, რომ შენი თავი არ დაისაჯო და იმდენად დანარჩენ საზოგადოებას, პარტიებს თუ სხვა სტრუქტურებს არ აქვს არანაირი მექანიზმი შენი გაკონტროლების და შენთვის პასუხის მოთხოვნის შეცდომის შემთხვევაში, დანაშაულის შემთხვევაში. რომ მე ყველაფერს ირგებ და მე გადადიხარ ძალიან მარტივად კორუფციაზე, როგორც მოხდა, ხო? რომ დაიწყო რეფორმები სააკაშვილის ხელისუფლებამ, ბოლოს ჩაიძირა კორუფციაში, ნუ რა თქმა უნდა, იქ ექსკლუზიური უფლებები ჰქონდა ვიღაცებს კორუფციის. და შესაბამისად იქ ვიღაცა ტიპები გაძღნენ, მე ხელისუფლება რო შეიცვალა დაიხურეს კუდი წავიდნენ. მანამდე შევარდაძის დროინდელი ტიპები იპარეს და დღემდე იმ ნაპარავი ცხოვრობენ, ხო, რა ვიცი მე. შინაგასაკთა მინისტრი რო იყო და რავი რამდენი არის მაშინდელი გაქცეული ასლანაბაშიძე ან სხვაები რითი ცხოვრობენ ეხა იმ მოსკოვში ხო ხო და ანუ ჩვენი სიღარიბის გამომწვევი მიზეზი თავი არის ის სისტემა რომელიც გვაქვს ძალოვანი სტრუქტურები რომელსაც აქ ამოცანა რომ შეგაშინოს და ხელისუფლება არ დაგითმოს
და მეორე არჩევნები ყოველ ჯერზე მოიგოს და რაღაცა ისე გამოიყვანოს, რომ ვითომ არჩევნების პოლიტიკურ თავისუფლებას ზღუდავს, მე მაგალითად შენასაც ამ კორუფცია ეს არის, რომ ეკონომიკურ თავისუფლებაში ერევა არალეგიტიმურად, ხო? არალეგიტიმურად, იმიტომ რომ ის რაც ნიჭიერ, მონდომებულ, მდიდარ, წარმატებულ ტიპებს უნდა ქონდეთ კომპანიებს და მიაქვთ ფარცხალაძესნაირ და ვიღაცა ტიპებს, რომლებიც არც ნიჭიერები არიან, არც წარმატებული თავისი ბიზნესი არ შეუქმნიათ, უბრალოდ სხედან და იმის გამო, რომ ეს ძალაუფლების ინსტრუმენტები და პოლიტიკური სისტემა აქვს და სულს და პროკურატურა და ჯანდაბას აკონტროლებენ, ეკაჩებიან თავის. აი ესე უბრალოდ იმას ეთქვიან, აბა ეს აუქციონი გამომიცხადე, მე ამას წავიღებ იქ რაღაცა გააყალბა ანგარიშ ფაქტურები 150 მილიონის აღშტერი. და პასუხსაც ვერ თხოვ. პასუხისმგებლობის დაყენების მექანიზმი არა გვაქვს ქვეყანაში. რეალურად, ანუ სინამდვილეში რაც არა გვაქვს, რაც არ მოგწონს, ერთადერთი შეგვიძლია რუსთაველზე გამოვარდეთ ექსტრემალურ შემთხვევებში და იქ ვიყვიროთ, ხო? და სინამდვილეში რაც გვჭირდება გარდა იმისა, რომ რაც აბსოლუტურად გეთანხმები, რომ პოლიტიკური პლურალიზმის გარეშე ამას ვერ მიადგები ფიზიკურად. მაშინ ერთში უნდა დაიბადოს აზრი, რომ მოდი მე ამას მათ შორის საკუთარ ტოტსაც, რომელზეც შეიძლება ვზივარ ამ კონკრეტულ მომენტში, გადავჭრი, ხო? და ვინაიდან ამის შესაძლებლობა რთულია, ანუ არის ეს მექანიზმი. გიორგი, იგივე კითხვა მაქვს შენთან. მოდი, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს უამრავი პრობლემა და მაინც აქედან დავიწყებ, რომ აი ამ საარჩევნო სისტემის კრიზისმა ჩვენ პოლიტიკური ძალები გვაიძულა, რომ კიდევ ერთხელ დავფიქრებულიყავით და ერთ რამეზე შევთანხმებულიყავით, რომ გარდა იმისა, რომ ვითანამშრომლოთ და საერთო რაღაცას აზრამდე მივიდეთ დღეს, ახლა არჩევნებამდე, სხვა ალტერნატივა არ არის. სწორედ ამიტომ მე ვფიქრობ, ძალიან დიდი მიღწევაა ის, რომ ჩვენ უბრალოდ ზოგადად კი არ ვსაუბრობთ უკვე ამ პრობლემებზე, არამედ კონკრეტულ გადაწყვეტებებზე ვსაუბრობთ რა. მაგალითად მიხარია, რომ პარასკევს ჩვენ ხელს მოვაწერთ ყველანი ერთად სასამართლოს რეფორმის ძირითად ფუნდამენტურ პრინციპებს, ხო, რაზეც ფაქტობრივად სამი თვეა მუშაობთ, რა. კი, ხო. პარასკევს 12 საათზე დაგეგმილი გვაქვს ეს უკვე და შენი შეფასება გითხარი. აი მე შინაგანად გულწრფელად გეტყვი, რომ ძირითადად ვინც არის ხელისმომწერი, საერთო შეხვედრებზეც, ინდივიდუალურ შეხვედრებზეც ვიმუშავეთ, მაქსიმალურად რომ მეტი ადამიანი ჩართულიყო, მეტი პოლიტიკური ძალა. და თავიდანვე რაღაცათომ ოპტიმისტმით დავიწყებ, ზოგი უფრო პესიმისტურად უყურებდა, მაგრამ ძალიან საინტერესო სურათი გამოდის, რომ პოლიტიკური სპექტრი თან ხდება დღეს არჩევნებამდე, იმაზე, რომ ხვალ როცა ჩვენ მოვიგებთ არჩევნებს და როცა მე ჩემი ხმა მექნება პარლამენტში, აუცილებლად ამას მივცემ ხმას. ასეთი რამ საქართველოში ასევე არ მომხდარა. ანუ ეს რას ნიშნავს იცით, რომ ალბათ გავიზარდეთ რა. ანუ რაღაცა სიმწიფის აი ესე თინეიჯერული ასაკიდან ქვეყანა გადადის უკვე სიმწიფის ასაკ და უბრალოდ ის ვინც დღეს არის პოლიტიკური კლასი, იმათმა ჩვენ ყველანი ვფიქრობთ, რომ სხვანაირი მიდგომები გვჭირდება. ეს ნიშნავს, რომ კიდევ ერთხელ მე ამის წინას ვთქვი, რომ თუნდაც იგივე საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით რა შედეგზეც გავედით, სასამართლოზე რასაც ვიზავთ, იმედი მაქვს, რომ განათლებაზე ვიზავთ იგივეს, იმიტომ რომ აქაც გრძელვადიან რეფორმასთან გვაქვს საქმე და ერთ დღეში ვერ მოხდება განათლების სისტემის სრული, ასე ვთქვათ, გარდაქმნა და მნიშვნელოვანია, რომ სწორი ბაცილები გაუშვათ განათლების სისტემაში, რომელიც საბოლოო ჯამში ამ სისტემას წამოწევს. ხო, ეს რას ნიშნავს, რომ პოლიტიკური კლასი გაიზარდა საქართველოში, სრულიად სხვა პრეცედენტებს აჩვენებს. ჩვენ იმდენად გვანძღეს და გვეუბნეოდნენ, რომ პოლიტიკა ცუდია, პოლიტიკოსები ცუდები არიან, ოპოზიციაში ყველა ცუდია, ხელისუფლებაში ყველა პოლიტიკასთან ვინც გაკავშირებულია, რომ გაიძლების გამო, ანუ პოპულიზმის გამო დაკარგა პოლიტიკოსთან ნდობა როგორც. რა თქმა უნდა და ეს მე მგონი ჩვენ მივედით იქამდე, რომ პოლიტიკოსები კონკრეტულად ეხლა ვფიქრობ, რომ თუ არ დავწერე, გავთვალე რაღაცა გადაწყვეტა მოვიფიქრე, სხვასაც ვესაუბრე, იმის აზრი მოვისმინე, ამ დისკუსიაში თუ არ გადაწყვეტამდე არ მივედი, უბრალოდ ბოდიში ამ სიტყვისთვის და ჭყიპინი უკვე აღარავის აღარ აინტერესებს რა. ამით ვერ გახვალ ფონს რა და ფაქტობრივად ეს საზოგადოებამაც გვაიძულა ჩვენ, ხო? რომ აქეთ წავსულიყავით, აქეთ გვემოძრავა და ვფიქრობ, რომ ეს მართლაც გარდამტეხია. რა ვიცი, მე მაინც ესე ვუყურებ, რომ ძალიან ოპტიმისტურად უყურებ 20 ოქტომბრის არჩევნებს და ოპტიმისტურად უყურებ არჩევნების შემდგომ პერიოდს, იმიტომ რომ მე ვხედავ იმას, რომ ჩვენ გარკვეული მზა ფორმულებით გადავალთ იქეთ. ანუ გვეცოდინება რა უნდა გავაკეთოთ. მე არ დავიწყებ ძიებას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და სხვათა შორის თქვენ გირს ძალიან დიდი როლი გაქვთ ამაში. ყველას აქვინც ვართ, მაგრამ სულ აი რაღაცა ეს რო აი თვალ რა ხდება, მე რა ხდება, ამაზე საუბარმა ციცილების შემოდგომაზე ითვლება, რომ ჯერ მივიდეთ იქამდე და წარმატებით და მე ვთქვათ, რომ ვიღაცას რამე როლი ქონდა. თავარი ახლა არის, აი რასაც ახლა ამბობ, რომ აი მართლა ფუნდამენტური არის, რომ 30 წლის განმავლობაში ჩვენ საუბრობდით კიდე მე მგონი
ლევანი იყო იმ შეხვედრაზე ბოლოს საუბრობდით კიდეც. ანუ 30 წლის განმავლობაში პოლიტიკოსებმა ვერ მოახერხეს, რა მილიონი ტალღა ჩაატარეს სასამართლო რეფორმის, იმ ძალოვანების რაღაცის და საბოლოო ჯამში მივხვდით, რომ ეს ამბავი არ გამოდის. ანუ ფაქტობრივად გვაქვს არა ხელბოდის გიორგი, არა ხელისუფლების დანაწილება, არამედ გვაქვს ცენტრალიზებული ფაქტიურად საბჭოთა ხელისუფლება და რეალურად ჩვენ რაც მოვიფიქრეთ თავარი მესიჯი ამის, რომ მოდი ხალხმა აიღოს მთავარი ფუნქციები მართლმსაჯულების განხორციელებაში ამ ქვეყანაში. როგორც თვითონ მიიღოს უშუალოდ მონაწილეობა გადაწყვეტილების მიღებაში, ასევე თქვენი იმით დამსახურებით კიდე აირჩიოს მოსამართლეები, რაც არის აი ჩემი აზრით, ანუ უბრალოდ არაადეკვატური მეშინია ხოლმე გამოჩნდა იმდენად ბედნიერი ვარ ამ შეთანხმებით და დარწმუნებული ვარ, რომ არა უბრალოდ პოლიტიკური პარტიები უნდა იყვნენ, ანუ ღია დავტოვოთ კარი, რომ პოლიტიკური პარტიები მომავალში შემოუმართდნენ ამ შეთანხმებას, არამედ ინდივიდუალური დეპუტატებიც, მათ შორის ქართული ოცნების დეპუტატებიც კი. აი გახსოვს ჩვენ რომ მაგალითად გქონდა ხოლმე რაღაც საუბარი და ჩვენ თვლიდით რომ ოპოზიცია სუსტია და ოპოზიცია სუსტია იმიტომ რომ მას არ აქვს საერთო ღირებულება რომელიც ამ საერთო ღირებულებას შეაკავშირებს მათ და გააძლიერებს ხო დღეს მე ვთვლი რომ თუ აი ამ პარასკევის მერე ოპოზიცია იქნება კიდევ უფრო ძლიერი ანუ ტექნიკური გაერთიანება კი არა შინაარსობრივი გაერთიანება გაერთიანება და აღრევა სახელმწიფოების ვისაც ალეკო მოწონს ალეკო უნდა მოწონდეს ვისაც გოგიტა მოწონს გოგიტა უნდა მოწონდეს მაგრამ სინამდვილეში როცა ეცოდინებათ რომ ალეკო და გოგიტა ერთმანეთთან თანამშრომლობენ ისეთ საკითხზე რომელიც ფუნდამენტურად მნიშვნელოვანია მიუხედავად გემოვნებისა ანუ აი ეს გაგაძლიერებს ალეკოსაც და გოგიტასაც რა თქმა უნდა, აუცილებლად ესე არის და მე უბრალოდ რას ვიტყვი, რომ ჩვენ ეს უნდა გავაგრძელოთ აუცილებლად, სასამართლოზე არ უნდა გავჩერდეთ. იმ ილუზიაშიც უნდა გადავარდებით, ახლა რომ ყველაფერზე შევთანხმდებით, ხო? რა თქმა უნდა, ყველაფერზე ვერ შევთანხმდებით, მაგრამ თავი პოპულიზმი ავიცილოთ, ჩემი ის რაც არის ფუნდამენტური, იმაზე უნდა შევთანხმდეთ. დანარჩენი ახლა მიდგომები შეიძლება იყოს თქვათ, ეკონომიკური რეფორმების თვალსაზრისით განსხვავებული, ხო? სხვადასხვა გვარად უყურებდნენ, გადასახადებს შეიძლება სხვადასხვა გვარად უყურებდეთ, სხვადასხვა ასე ვთქვათ, ბიუროკრატიას თუ დებიუროკრატიზაციას სხვადასხვა გვარად უყურებდეთ, მაგრამ ერთ რამაზე უნდა შევთანხმდეთ, ქვეყანაში უნდა არსებობდეს თამაშის წესები და ამ წესებს უნდა ემორჩილებოდეს აბსოლუტურად ყველა და თუ ვინმე არ ემორჩილება, უნდა არსებობდეს მექანიზმი, რომელიც წყვეტს ვინ დაარღვია ის წესი და ის კანონი, რომელიც დღეს ქვეყანაში არის, ხო? აი ეს არის სასამართლოს შემთხვევა. მეორე რომ უნდა შევთანხმდეთ, რომ თუ გვინდა რომ მართლა გრძელვადიან პერსპექტივაში ჩვენ წარმატებული და ასე ვთქვათ, სტაბილურად განვითარებოდი ქვეყანა ვიყოთ, ამისთვის აუცილებელია რომ ცოდნაზე მნიშვნელოვანი არაფერი არ არის რა. შესაბამისად უნდა შექმნათ ცოდნის ცენტრები. მუდმივმა ექსპერიმენტებმა და ცენტრალიზებამ, პირდაპირ თქვათ, შეიძლება ამბობ, ცენტრალიზებამ განათლების სისტემაში მიგვიყვანა იქამდე, სადაც დღეს ვართ, რომ აღარ ვიცი, ხა ბავშვს მეცო სკოლაში უშვებ, არ ვიცი საერთოდ რა ცოდნას იღებს, ხო? ანუ იმდენად მეც აი შიში მაქვს უკვე. მიხვდით შინაგანი შიში, სამი შვილი ხო, ანუ ხო, სახელმწიფოს ვაბარებ, მაგრამ და მეორეა რომ სამი შვილი მყავს, ხო? და იცით ისი მეშინია ახლა ყველაზე მეტად, რომ მე ხა ჩემი თავის რომ რაღაცა ვთქვათ, მოხდა და ხელახლა მომიწიოს რაღაცის დაწყება არ მეშინია, ხო? რაღაცა გამოვიმუშავე ჩემ ცხოვრებაში, ცოდნაც, პრაქტიკაც, უნარებიც, რომ გავართო, მაგრამ მეშინია ისინი რაც იზავენ ხვალ. რატო? იმიტომ რომ იღებენ თუ არა ისეთ განათლებას, რომელიც მათ აქცევს კონკურენტუნარე, რომელიც მათ აქცევს წარმატებულ ადამიანად, ხო? ხვალ და არ იქნებიან რაღაცა ჩარჩოში, სტერეოტიპებში, რაღაცა, იმიტომ რომ ხა თავისუფლებაზე დიდი ღირებულება ბავშვების და ახალგაზრდების განათლებაში დღეს არ არის, ხო? აქაც დიდი მნიშვნელობა აქვს რა და მე იმედი მაქვს რომ აქედან თუ ამოვალთ განათლებაზეც და მე ფუნდამენტურ პრინციპებზე მაინც შევთანხმდებით. მაგალითად, რაც მე და შენ გვისაუბრია ბევრჯერ იგივე კერძო სკოლაში გატანა, ანუ კერძო სკოლის გათავისუფლება სახელმწიფო მარწუხებისგან და მშობლის გადაწყვეტილება რომელში უნდა რომ მიიყვანოს. ოღონდ ფინანსების გაყოლებაც აუცილებლად ბავშვისთვის. ვფიქრობ რომ აი სიტყვაზე მაგა ნაბიჯ უნდა მივიდეთ. აი თქვა რომ ვერ მივიდეთ, ჯობია არ ვქნათ, მაგრამ აი თუ გავიარეთ ისეთი ფუნდამენტური საკითხები როგორც აი თუ სასამართლო არა გვაქვს ყველაზე დიდი ყველა სიღარიბე რო გვჭირს, ხო? სიღარიბისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ ნდობა გქონდეს, რომ ამ ქვეყანაში რაიმე ინდობა. თუ სასამართლო არა გაქვს, ესე იგი ფაქტიურად არავინ არ გენდობა. და ეს არის ამოსავალი წერტილი, როგორც მაგალითად პროპორციული არჩევნები მნიშვნელოვანია, შემდეგი არის ვთქვათ სასამართლო რეფორმა და შემდეგი კიდე შეიძლება სხვა რაღაცა იყოს და მერე იყოს განათლება და ასე შემდეგ, ხო? მე მგონი ჩვენ რაღაც 2 წუთი უნდა შევისვენოთ, კარგი იქნება რაღაც და შემდგომში გავაგრძელოთ საუბარი. ესე იგი,
Georgian, and therefore I'm European. არჩევნო კამპანიაშთვის როგორ ემზადებით პარტიის შიგნით ადამიანებს როგორ იმაშვებით ეძებთ რა პროცესში ხართ ახლა პარტიის შექმნის თქვენ რამდენად ვიცი ჯერ ჩამოყალიბებული არ აგართ პარტია უკვე ხო რა აი დღე-დღეზე პრინციპში ვიტყვით ანისი ანასე და მე ძალიან გულშემატკივართ მოკლედ მადლობა ერთი რამე არის რა მოკლედ წეგანაც ვამბობდი და ჩემი ოცნება და ყველას ოცნებაა რომ გვინდა რომ არ ვიყოთ ღარიბები რა და არ ცხოვრობდეთ ღარიბ ქვეყანაში და ამის ორი გზა არის რომ ერთი გზაა რომ წახვიდე სხვა მდიდარ ქვეყანაში და სხვის აწყობილ ქვეყანაში რაც ჩემთვის აბსოლუტურად გასაგებია რომ მიდიან იმიტომ რომ აქ თავის თავს ვერ პოულობენ ძალიან ბევრი ადამიანი მაგრამ ჩემთვის უფრო დიდი მუღამი აქვს იმას რომ ეს ქვეყანა გავხადოთ მდიდარი რა სხვებმა თუ მოახერხეს იმათაც ორი ხელი აქვს, ორი ფეხი აქვს, რა ვიცი მე, ერთი ცხვირი აქვს, ეხლა დაჟე დიდი ცხვირები ჩვენ უფრო გვაქვს იმაზე, ხო და უკეთესი მშობლები ზოგს განსაკუთრებით და იცი რა, ეხლა ისრაელი ხო, აი როგორი ჟილკიანი ტიპები არიან, როგორი მუღამიანი, რომ მიწა არ ქონდა და გემებით ეზიდებოდნენ და კი რაღაც 2000-3000 წელი სახელმწიფო არ ქონდა, მაგრამ იმათმა თუ შეძლეს და თქვა თუ ნორვეგიელებმა თუ აშენეს, ხო, აი ჩვენ რატო არ შეგვიძლია რომ ეს ქვეყანა ვაქციო დიდარ ქვეყნად და ამის მაგარი მე თვითონ ძალიან დიდი ჟილკა მაქვს რომ აი ოღონდ კიდევ ერთხელ მომბოდა ეხა რა პროცესშიც ვარ ჩვენ იქ სამოქალაქო მოძრაობაში ვართ რომ დიაგნოზები დავუსვათ სწორად რომ რატო ვარ ღარიბები რატო რა არის მიზეზი სისტემურად რა მივიღებთ მაგაში მონაწილეობა კი სიამოვნებით და აი სისტემურად და მე ვფიქრობ რომ ეხა ოპოზიციაშიც და ამ წინასაარჩევნო პერიოდშიც დადგა ის დრო რომ მედიაშიც მარტო აბაშენზე იმან ეს თქვა და აბაშერას უპასუხებს აქედან კი ეს ყვითელი ამბავია და ეს ყველას უყვარს თელ მსოფლიოში რა ტრამპმა ის დაწერა იმან ის უპასუხა მაგრამ იქ მეორე ნაწილი არის რომ ძალიან შინაარსობრივი დისკუსიებიც არის რა თემატური რომ აი შენ რას მიპირებ რა შენ რო გინდა რომ ჩემი შვილების და ჩემი ოჯახის ბედი ჩაიბარო და პოლიტიკოსი იყო და ამბიცია გაქვს რომ ეს ქვეყანა ანისი ანასე წაიყვანა ეს აით მიყავს როგორ რას გააკეთებ იმისთვის რომ მე ვიყო ერთი ღარიბი ტიპი რომელიც ვარდავა 30 წელია სიღარიბეში როგორ გამამდიდრებ რას მპირდები ხო და აი ამ თემატური დისკუსიების სხვა მიმართულებით განათლება იქნება ჯანდაცვა იქნება ხო ვიღაცა რაღაც ძალიან ულტრა აქეთ აზრი აქვს ვიღაცას ულტრა იქით მაგრამ ამაზე ვოცნებ უფრო მე ოღონდ ეს ჩვენ უნდა შევქნათ ეხლა თავისი ჟურნალისტები არ გაიღვიძებენ ეხლა ჟურნალისტსაც რა ვიცი 18 წელი მიმუშავია დღის წესრიგს ვერ შექმნა პოლიტიკოსებმა
და საზოგადოებრივ და აქტიურმა ადამიანებმა, აზრის შემქმნელმა ადამიანებმა უნდა შექმნან ახალი დისკუსიის სივრცე. სადაც მარტო ეს რაღაცა ყვირილი და ამოვარტყა და ჩაარტყა არ იქნება რა. სადაც იქნება რომ მოდი რა დამიმტკიცე რომ ეს არის სწორი რა და რომ ამას თუ გავაკეთებ და შენ თუ გენდობი, შენ არგუმენტებს გავყვები, ეს ქვეყანა წავა წინ. ეს ამბავი არის ახლა საჭირო და ეს პერიოდი. შეთანხმება ამიტომ გამიხარდა რა რომ 4 აპრილს და გამოვარდებით და პატრონს გაგინებთ და წყალშეგასხავ და სპეცრაზმი გამომიგეკიდება, აღარ გვინდა ეს რა. ასე ვერ წავალთ შორს რა. ეს 4 თვე რომ ვიჯანჯღარით ყველა ხოვა ჩვენეთ რომ არა ვართ უკან დამხევები რა. ზადნი არ მიგვიწია ხო? კაი ხო ისინიც ხო კაი წყალს გვასხავ ხო კაი დაუმტკიცეთ ერთმანეთს რომ მაგარი ტიპები მოდი რა სხვა რამეში დაუმტკიცოთ რა რაშიც წესით უნდა უმტკიცებდეთ და რაშიც სხვა ქვეყნის პოლიტიკოსები უმტკიცებენ ხალხს რომ იცი რა მე უფრო სწორად წავიყვანა აი გიორგის სტრატეგია უფრო სწორია თუ ჩემი სტრატეგია თუ შენი სტრატეგია თუ სხვის სტრატეგია რომ მე ეს არ გამოგვიხენებ ქვეყნები ჩვენ ვართ თავდაცვის უსაფრთხოების ხედვა გამქვეყნებ ამაზე უნდა ვილაპარაკოთ თორე ნო სხვანაირად ვართ იქ სადაც ვართ რა და რა ხდება რომ ამ ქვეყნიდან ვინ გარბის პირველ რიგში ის ადამიანები რომლებიც შეუძლიათ დოვლათი გაშექმნან იმიტომ რომ ეს ამ თვითრეალიზებას რო ვერ ახდენენ იმიტომ რომ ეჯახებიან სასამართლო არ არის იქ პროკურატურა ამაც საწინააღმდეგო და იქ ვიღაცა საგადასახადოდან მივიდა და ქრთამსთხოვს და ეს აქტიური ტიპები აი საშუალო ფენა მიდის აქედან ხო სოციალურად დაუცველი ძალაც შეიძლება უნდოდეს მაგრამ ვერ მიდის ხო და აი ეს ხალხი თუ გამოგვეცალა რაღაც დოვლათი შემქმნელი ხალხი ასე დავრჩებით რაღაცა ყანად რომელსაც რა ვიცი ხან ბიძინა წაუტყაპუნებს ხან პუტინი ხან ორივე ერთად და ვიქნებით ეს აი ამაზე უნდა ვილაპარაკოთ რა რომელი მიმართულებით სად არის რა ის გამოსავალი რა ოკეი რო ჩამოყალიბდებით როგორც ასე თქვა პარტია მე ვფიქრობ რომ რავი ახალი ადამიანებიც გამოჩნდებიან შენს გუნდში და თქვა იგივე გიორგის ნაწილს ვიცნობ თქვა შენსაც ნაწილს ვიცნობ მაგრამ სინამდვილეში რაღაც თვალსაზრისით ეს ადამიანები პოლიტიკაში ერთობლივად შემოსაყვანი არიან რა ანუ პრეზენტაცია იგივე გესმით რომ მედიაში ადამიანების ჩვენება ეს არის უკვე პროპორციული არჩევნები ეს აღარ არის რომ თქვა ვიღაცა კარგად იცნობს სადღაც რეგიონში ადამიანს და ის ბევრ ხმას მოიტანს აუცილებლად ხო ანუ ბევრი რამე იცვლება და მაგიტომ ვფიქრობ რომ გიორგი შენ სტრატეგია აღმაშენებელზე ანუ ფაქტობრივად დაწყებული გაქვს რა დიდი ხანია იმ კონტექსტის შეცვლის გამო შენ გააჩერე კიდეც ერთი პერიოდი იმიტომ რომ არ იყო ადეკვატური შექმნილ ვითარებასთან მიმართებაში ეხლა გვაქვს რაღაცა საერთო ფორმატი რომელშიც შენი სტრატეგია აღმაშენებელი შეიძლება გამოდგეს როგორც თქვა ერთ-ერთი არენა იმისთვის რომ ეს საერთო საკითხები რომელსაც მეგობრი შენ გააკეთე კიდეც სასამართლოზე მას მერე რაც ჩვენ ბორჯომში ვიყავით და ანალოგიურად თქვა ჩვენი პარტიული აქტივობები შეიძლება გამოვიყენოთ მსგავსი დისკუსიებისთვის. მათ შორის შენ თვითონ როგორ წარმოგიდგენია შეცვლილ ვითარებაში შენი პარტიის წინასაარჩევნო კამპანია? პრინციპში ჩვენ სტრატეგია აღმაშენებელი ჩვენმა გუნდმა ზუსტად მაგიტო დავიწყეთ რომ მოგვეზრდა მარტო ესე თქვათ ცუდი ხარ კარგი ხარ თემა და კონკრეტულად ხალხთან დაგვეწყო საუბარი შეიძლება თუ არა დავდოთ პროგრამა შენი ხედვა დადო ამაზე კრიტიკაც მიიღო დისკუსიაში შეხვიდე აზრი გაითვალისწინო და საერთოდ ამას მოჭიდება ანუ ვინმე მოისმენს თუ არა ხა მე ჯერ აქედან მინდა დავიწყო რომ მე ძალიან ყვაყოფილი ვარ გამოხმაურებით ანუ აი თქვათ განათლებაზე რომ პრეზენტაცია გქონდა შემდეგ განათლების სექტორის წარმომადგენლებთან მასწავლებლებთან დირექტორებთან მათივე თხოვნით ქონდა შეხვედრა რომ დეტალურად დააინტერესათ აბა რას ფიქრობთ რაზე არის საუბარი ჯანდაცვის სექტორზე ქონდა ხო უკვე რამდენიმე მრგვალი მაგიდა ქონდა ცალკე ჯანდაცვის თემასთან დაკავშირებით სადაც დარგის სპეციალისტებთან ერთად ასევე უცხოელ ექსპერტებთან თუ ადგილობრივ სპეციალისტებთან ერთად ვიმსჯელეთ ჯანდაცვის სექტორის პრობლემებზე რა იგივე იყო თქვათ სოფლის მეურნეობის მიმართულებით რა ეხლა თქვათ ჩვენი ამოცანა სტრატეგია აღმაშენებელი რასაც სოფლის მეურნეობა ვერ იქნება ამ ქვეყნის ეკონომიკის მნიშვნელოვანი შემადგენელი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ საერთოდ არ არსებობდეს, ხო? მასაც თავისი ადგილი აქვს განვითარებაში. უბრალოდ ფიქრობთ, რომ ძალიან სად უნდა იყოს სახელმწიფო, სად არ უნდა იყოს სახელმწიფო, რა როგორ უნდა იყოს მონაწილეობა, მაგრამ თავარი, აი ზუსტად მე ფიქრობ, რომ აი სუპირველად რომ დავიწყეთ ჩვენ, ძალიან რთული იყო 1 ოქტომბერს ხონდა პირველი პრეზენტაცია პოლიტიკური პარტიების მოწვევა საერთოდ აი ამ შეხვედრაზე, ხო? ყველა ისე ვიყავით, რომ ერთმანეთთან არ დავდივართ, რაღაცა არ შევქმნა რა და აი ამ
კრიზისულმა სიტუაციამ შეცვალა ეს ვითარება და ჩვენ ერთმანეთთან მიმოსვლა დავიწყეთ, ხო, ერთმანეთის დაფასება დავიწყეთ, ერთმანეთის მოსმენა დავიწყეთ, ერთმანეთის კონტრარგუმენტის მოსმენა დავიწყეთ, ხო, და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და სტრატეგია აღმაშენებლის ბოლო პრეზენტაციები, რაც იანვრის მერე გქონდა ჩვენ და პრინციპში დეკემბერში საარჩევნო სისტემაზე გავაკეთეთ ერთი, ხო, ფაქტობრივად ყველა ფართო სპექტრი იყო პოლიტიკური პარტიების წარმოდგენილი. ესე იყო სასამართლოსთან დაკავშირებითაც, ჩვენ მაშინ ავიღეთ პასუხისმგებლობა, რომ ერთღონიზებას ჩვენ გავაკეთებდით სასამართლოზე ალუსებად, ესე გავაკეთეთ და საერთოდ ფიქრობ რას იცით, რომ არ არის ბევრი ინტელექტუალური რესურსი სამწუხაროდ იმდენი, რაც ჭირდება ამ ქვეყანას და ჩვენ არა გვაქვს ხა იმის ფუფუნება, რომ გავაბნიოთ ჩვენ პარტიებში, ხო? და ვთქვათ, რომ აი მარტო ჩემი პარტია თუ იქნება, მაშინ გამოვიყენებ ჩემ ინტელექტუალურ რესურსს, აქ რაც მობილიზება გავაკეთე რამდენიმე ადამიანის პირობითად და თუ სხვა იქნება, მაშინ არ გამოვიყენებ. მე საერთოდ სხვაგვარად უყურებ ქვეყნის მართვას მომავალში, ხო? თუ ოპოზიციაში არის ადამიანი, აი მაგალითად ვამბობ ხოლმე ყოველთვის. ვთქვათ, ირაკლი ყობახიძე დარწმუნებული ვარ, რომ იქნება ოპოზიციაში. და ირაკლი ყობახიძესაც კი აქვს რაიმე კარგი იდეა რეფორმის, რომელსაც რა ვიცი, გამოვიდა ინიციატივით, ხო? ჩვენ მზად უნდა ვიყოთ, რომ თქვა ჩვენ ვართ ხელისუფლებაში, ხო? ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ კი, მოვისმენ ამ იდეას და მოდი გავაკეთოთ რა. და არა ისე, როგორც დღეს არის, რომ ოპოზიციაში თუ ხარ მტერი ხარ. ხო, ანუ ეს ის ხო არ არის კამათი დისკუსია არა, მტერი ხარ რა, დაარეგისტრირე კანონი, მე პარლამენტში ვიჯიქი და შემძულდა ოპოზიციიდან პარლამენტში ჯდომა და მაგიტომაც ვთქვი, რომ არ მინდა რა, ოპოზიციიდან ჯდომას დღევანდელ პარლამენტში ჯობია არ ეჯდე პარლამენტში, იმიტომ რომ მართლა ისეთი დისკომფორტი გაქვს, რომ ჯერ თითქოს ვერანაირ რეალიზებას ვერ აკეთებ შენ თავისას. კანონს დაარეგისტრირებ და აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ოპოზიციონერის მიერ არის დაარეგისტრირებული. კაციშვილი არც მოისმენს, არც ხმას მისცემს, არც არაფერს იზავს, აზრიც არ აქვს, მოკლედ ამ დისკუსიის წარმოწებას, ხო? და ეს არ არის დასავლური დემოკრატია. ხა დასავლურ დემოკრატიაში ოპოზიციას თავის როლი აქვს, ხო? ის საერთო მმართველობითი სისტემის ნაწილია რა. იმას კი არ ეუბნებიან, რომ რადგან შენ ახლა ოპოზიციონერი ხარ, всё, არაფერს უფლება არ აქვს, ხო? აი ხა მაგალითად უფრო შორს წავიდეთ ევროპარლამენტში, სიტყვაზე ვთქვათ, რომ აი იპიპი და რაღაც პარტიები არიან უმრავლესობაში და თქვათ კონსერვატორებს საერთოდ არ მოусმენენ, ხო? არა ჩვენ ხო ხედავთ რომ საქართველოსეც კი რო გადის დოკუმენტები, ხედავთ ყველა პარტიის წარმომადგენელი აძლევს ხმას, ხო? ისინი მრავალპარტიულია და რა თქმა უნდა და ისინიც ხვდებიან ეს კომპრომის დემოკრატია, ეს არის რომ გავითვალისწინოთ ერთმანეთის აზრი, ხო? არ არის აუცილებელი რომ ჯიბრზე ვიყოთ, რომ აი მაინც და მაინც მე უნდა გადაგტეხო. ეს უფრო ჩემი აზრით, ეს უფრო არის საბჭოთა მენტალობის ჯერ კიდევ გადმონაშთი, რომ განსხვავებული აზრი არის ცუდი. ანუ განსხვავებული აზრი კარგი არ შეიძლება იყოს. ან რაღაცნაირად მე არ უნდა მოვისმინო. მე რასაც ვფიქრობ ის არის კარგი და სხვა რასაც ვფიქრობ ის არის ცუდი. ჯერჯერობით ჩვენ ამ პარადიგმაში ვცხოვრობთ და მე ვფიქრობ რომ ის გარღვევა რაც ყველამ ერთად ჯერ კიდევ ვერ გრძნობ ჩვენ შეიძლება ან საზოგადოება ვერ გრძნობს ამხელა გარღვევა მოვახდინეთ, მაგრამ რაც ჩვენ მოვახდინეთ აი ამ და უნდა ვაღიარო რომ ბიძინა ივანიშვილი დაგვეხმარა მაშინ რომ ჩვენ ეს გაგვეკეთებინა ჭყალებში ვამბობ, ხო? ეს მე ვფიქრობ რომ ძალიან დიდ პერსპექტივას გვაძლევს რომ სწორია რომ დიახ სიღარიბე, დიახ სამუშაო ადგილების შესაქმნელია, დიახ ჯანდაცვის სისტემაში პრობლემა რო გვაქვს დღესაც ჩანს კორონავირუსთან დაკავშირებით, რამდენად მზად ვართ, არა ვართ, რას ვაკეთებთ, როგორი კრიზისული მენეჯმენტი გვაქვს სიტყვაზე თქვა ამ საკითხის, რომ ერთი მხრივ არ დავაპანიკოთ ხალხი, მეორე მხრივ რაღაცა ზედმეტები არ მოგვივიდეს თუნდაც ბევრ რამეში და ასე შემდეგ. ანუ აქაც ხო, ანუ აქაც ჩანს რომ ჩვენ ბევრი სისტემა გასამართი გვაქვს და პირიქით ინსტიტუციები დასუსტა, ხო? ეს რომ გავმართოთ ამისთვის ერთმანეთის რესურსი უნდა გამოვიყენოთ, ხო? ყოვლისმცოდნე არავინ არა ვართ. ეს არავინ არ უნდა წარმოიდგინოს, რომ მე ყველაფერი ვიცი. შენ რაღაც უკეთესად იცი, მე რაღაც უკეთესად ვიცი. თუ ამას შევაჯერებთ, გაცილებით უფრო კარგი გამოგვივა. უბრალოდ არჩევნებში არის იყოს ნდობა, ანუ საფწუხაროდ ჩემი აზრით, თქვათ, ადრე რატომაც ვერ ხერხდებოდა ის რის გამოც ახლა ბიძინა ივანიშვილსაც კი ხუმრობით, მაგრამ მადლობას ვეუბნებით, ხო? ვერ გამოდიოდა, იმიტომ რომ თანამშრომლობას პოლიტიკოსებს შორის არ ქონდა აზრი, იმიტომ რომ თანამშრომლობა არ იყო რაღაც მომენტში ვიღაცის წინააღმდეგ, რომ აი ხელისუფლება უნდა შეგენარჩუნებინა რა, ანუ ეგ იყო თანამშრომლობის. სხვათაშორის აი თუ დააკვირდებოდით, იაგო რო იყო პარლამენტის თავმჯდომარესთან რაღაცა ისეთ შეხვედრაზე, ხო? აი თელ მედიაში განსაკუთრებით აი პოლიტიკოსებს არ ქონდათ ეს განცდა, იმიტომ რომ უკვე რაღაც ურთიერთობა დაწყებული ქონდა, მაგრამ მედიაში ეგრევე ეჭვები გაჩნდა. როგორ შეიძლება ვინმეს ელაპარაკებოდეს, ხდება და ეს რატო? იმიტომ რომ წინა გამოცდილებით ნებისმიერი მსგავსი შეხვედრები
ხდებოდა იმისთვის, რომ ვიღაცა მოგესყიდა, ვიღაცისთვის რაღაცას ბენეფიტი შეპირებოდი, რომ ის რაღაცნაირად შენ მხარეს გადმოსულიყო, ხო? ანუ ამის ტრადიცია გვაქვს. ეს ტრადიციაც მოსაშლელია სინამდვილეში, რომ კი არა, ეხლა მე და ზურა შევდიოდით ჯაფარიძე პარლამენტში რა და მედიას წარმომადგენლები თუ რატო შედიხართ პარლამენტში? რა ხდება პარლამენტია მეთქი არა და უნდა შევხვდროდით ეკაბესელიას თუ მას რა ქვია სხვებს რომ სასამართლოს რასაც ვაწერთ ხელს გვეჩვენებია ხო უბრალოდ რომ აი ვაწერთ ამას ხელს შევბატონო და ნუ ხო ვისაც გინდათ შეგიძლიათ შემოუერთდით ხო გიგავნახეთ რაღაცა და პარლამენტის შენობა ამისთვის ნორმალური ადგილი იყო ჯერ არ გვიშვებდნენ პარლამენტში რომ იმიტომ რომ შემორჩენილი იყო ძველი ბრძანება რომ პოლიტიკოსები არ შემოუშვათ პარლამენტში და გარეთ ვიდაგით მერე ჟურნალისტები მოვარდნენ რა ხდება ვისთან შეხვედრაზე? არა, ისე 6-ზე ბიურო იწყება, ალბათ მაგიტომ მოხვედი, აღარც გვახსოვდა რომ 6-ზე ბიურო იწყებოდა. ანუ მართლა აბსოლუტურად სწორი ხარ, რომ გარედან უფრო ისე აღიქმება, რომ ანუ რა ხდება? მე ვფიქრობ, ხო, ეგ რაღაცნაირად დასაძლებია ესეთი გულწრფელი ურთიერთობებით, ჩვენებით, მათ შორის. მე მგონი უნდა გამთავისუფლდეთ რა. ამ სტერეოტიპებისგან და მაგრად იქნება ყველაფერი. ალეკო, ანუ შენ ამბობ, რომ აი თავარი პრობლემა არის სიღარიბე, ხო? ანუ თანხმდებით მე მგონი ფუნდამენტურად ყოველ შემთხვევაში ის ადამიანები რომელიც დიდი ხანი რაღაცნაირად ამ თემაზე ვსაუბრობთ თავდებით მაგაზე ანუ სასამართლო და ზოგადად სახელმწიფოს დეცენტრალიზაცია რომ ამისთვის არის პირველი მნიშვნელობის. მაგრამ შენი აზრით თქვა აი შემდეგი ნაბიჯები თქვა კონკრეტულად სიღარიბის წინააღმდეგ რომ ანუ საზოგადოებაში გაჩნდეს ოპტიმიზმის განცდა რომ ხვალინდელი დღე მართლა უკეთესი იქნება ვიდრე დღევანდელია და გუშინდელი დღე იყო. ამისთვის რა უნდა გავაკეთოთ კიდევ პოლიტიკოსებმა? ანუ აი რა უნდა შევთავაზოთ ისეთი ან ყოველ შემთხვევაში როგორ უნდა ვაჩვენოთ ჩვენი გულწრფელობა იმისთვის რომ ადამიანებმა დაიჯერონ პოლიტიკოსების. საბოლოო ჯამში ხო მაინც ეგ არის რა პოლიტიკოსები არიან წარმმართველი საზოგადოებრივი წესრიგის ხო, ნუ მე ერთი მინდა რომ რაც შეიძლება ბევრი წესიერი ადამიანი იყოს პოლიტიკაში და ეს სტერეოტიპით დაიმსხვრეს, რაც ასევე აფერხებს ამ ქვეყანას, რომ პოლიტიკა ბინძურია და აი ადამიანი რომელიც მეტნაკლებად ნორმალურად თulis თავს აპაპ რამინდა მე პოლიტიკაში და მე ის სივრცე არჩება უთვისებელი და უპატრონო ეკლესიას როგორც ეშმაკები ეპატრონებიან, ასე არის რომ მე ყველაზე თავცარიელი ტიპი ვინც არის ის მივა და იმ სივრცეს შეავსებს ამდენად მე მიმაჩნია რომ როგორ გაცვეთილადაც არ უნდა ჟღერდეს ყველაზე საპასუხისგებლო და ყველაზე პატრიოტული ამბავი არის ასეთ ღარიბ ქვეყანაში პოლიტიკოსობა თუ მართლა გინდა რომ რაღაც შეცვალო და თუ გინდა რომ ეს ქვეყანა წინ წაიყვანო და ის გარემო გარდაქმნა რომელშიც ცხოვრობ ხე შენ როგორ პოულობ შენთან ამოაზრებს ანუ აი მით უმეტეს პარტიის შექმნის პროცესში ხარ და დარწმუნებული რომ ადამიანების დახმარება გჭირდება როგორ პოულობ ეს ადამიანს როგორ ეძებ ახლა რო გითხრა რომ ახლა ჯობიჯიზე გამოცხადებული გვაქვს თქო არა მაგრამ მეტნაკლებად იციან ის კრიტერიუმები რომლითაც მე ვეძებ ადამიანებს კვალიფიციური წესიერი სინგაპურში ამბობდა რომ პატარა ქვეყნისთვის ორი A-კლასის გუნდის ყოლაო ძალიან რთულიაო რა შეიძლება ის თავის ავტორიტარიზმს ამართლებდა ასე და მე დიდი ეჭვი მაქვს რომ ასე იყო ხო მაგრამ ნუ გასაგებია რომ არათუ კადრები ახლა რასაც წეგან გიორგიც ამბობდა 150 პოლიტიკოსი არ მეგოლება მე ამ ქვეყანაში. ფიზიკურად ვერ ჩამოვთვლი, აი დავალება რომ მომცეს ვინმე რომ მოიფიქრეო ვერ ჩამოვთვლი. არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ავიყოლიოთ და აი კითხვას რომ დაუბრუნდა შენაც ამბობდი რომ პირველ რიგში უნდა გვჯეროდეს იმის რაც ლაპარაკობს და უნდა გვჯეროდეს მაგალითად თუ საქართველოს წარმატებაზე ელაპარაკი რომ გვჯერა თუ არა რომ ეს ქვეყანა შეიძლება იყოს წარმატებული ქვეყანა. აი ხა ბიძინა ივანიშვილს არ ჯერა. და ღიად თქვა ხო აი გულწრფელ ყოველგვარი იმის გარეშე რომ ხა ეთერში ესე უნდა ელაპარაკო რაღაც ცოტა უფრო შინაურული გარემო და სტუდია ხო ბიზნეს იმაშოს დარწმუნებული ვარ რომ არ ჯერა რომ ეს ქვეყანა შეიძლება იყოს წარმატებული ქვეყანა და ძალიან ეპატარავება ალბათ ფულის საკეთებლად ძალიან ეპატარავება რაში შეიძლება ფული აკეთოს აი RNG Gold-ი ხა მე ხშირად დავდივარ ქვემო ქართლში და დედაუტირა იქაურობას თლიანად მიწამი აქ აქედან ოქროს და სპილენძის შემცველი მიწა სადაც ხედავს რომ ფული შეიძლება იშოვოს გლდანში რო ქონდა ის რაღაცა მაინერები რო ეყედა იმ რაღაც კრიპტოვალუტის უბრალოდ ის ამბავი გაბანძდა და ფულს ვეღარ შეულობს იმიტომ და არ ჯერა ეპატარავება და არ ჯერა რომ ეს ქვეყანა შეიძლება იყოს წარმატებული ქვეყანა მე მჯერა ამ ქვეყნის წარმატების და მე როგორც უყურებ ბიზნეს იმაშოს როგორც სახელმწიფოდაც ვერ აღიქოს ამ ქვეყანას შენი რწმენა ასე ფუძნება აი ჩემი რწმენა ეგ ფუძნება ძალიან კონკრეტულ რაღაცებს რა აი ძალიან კონკრეტული რაღაცებია რასაც ვაკეთებთ ცუდად და კარგად რომ გავაკეთოთ დიდრები გავხდებით აი ძალიან აბა ჩამოთვალე საინტერესო აი ეხა
ვიყავით, გადაღებაზეც ვიყავით. აი, ყველაზე მოულოდნელ რაღაცას ვიტყვი რა, მაგრამ ჩვენთან ოფისში ამას გვილაპარაკე. აი, ყველაზე მოულოდნელი, ჩემი ერთ-ერთი ყველაზე დიდი გატაცება და ჩემი ერთ-ერთი ყველაზე დიდი სიყვარული არის ციხესიმაგრეები რა. აი, ყველაზე მოულოდნელ ეკონომიკურ შესაძლებლობას ვიტყვი. კულტურული მემკვიდრეობა, საფორტიფიკაციო მემკვიდრეობა. აი, წარმოვიდგინოთ ეხა ყველამ გავიხსენოთ ჩვენ სოფლებში რამდენი ციხესიმაგრეა მიგდებული. გორა არ არის, რო არ ნანგრევებია. ყველა არის სახელმწიფოსი. და ყველა არის უპატრონოთ რა. რამდენიმე ციხესიმაგრის გარდა ყველა არის უფუნქციოდ. გონიოს ციხეა ერთი, თელავის ბატონის ციხე, ნოქალაქევის ენაქში, ეხა გორის ციხე ეხა გადაეცა გორს და რას გააკეთებენ არ ვიცი, მაგრამ იმედი რამეს გავდა რაბათი ხო. აი 4-5 ციხის გარდა არც მუზეუმი, არაფერი, დანარჩენი არის მიგდებული სივრცეები. არა და არის უზარმაზარი ეკონომიკური რესურსი, რომ ეს რო კერძო საკუთრებაში გადავიდეს. ვიღაცა სახლად გადააკეთებს, ეხა ყველაზე პრესტიჟული ევროპაში არის ციხესიმაგრეში ცხოვრება, ალენ დელონი ცხოვრობს შვეიცარიაში, თავის შატოა კი ციხესიმაგრეში. მე სასტუმროს გააკეთებ, რესტორანს გააკეთებ, საგამოფენო სივრცეს გააკეთებ, მუზეუმს გააკეთებ. ანუ ველოდი იცხოვრებ რა და ეს რო გადმოგეცეს კერძო საკუთრებაში, რამდენი ფული ჩაიდება, წარმოიდგინე, რამდენი კაცი დასაქმდება, რამდენი ქალი დასაქმდება. რომელიმე სოფელში, სოფლის გორაკზე რო გააკეთდეს, მაგალითად რესტორანი ერთ-ერთ ყველაზე მიგდებულ ციხესიმაგრეში, ხო? აი მაგალითად ეხლა გამახსენდა ვაშლოვანის კოშკი, იმაში ვაშლოვანი არის სოფელი, აგერ ქვემო ქართლში არის. აი თბილისიდან გახვალ თუ არა ყურისძირში. უზარმაზარი კოშკი არის მიგდებული რაღაცა ფუნები და ისინია შეგიძლია. ის ხო რესტორანი ამოქმედდეს. ის ხო ადგილობრივებისგან იყიდის საჭმელს. ფქვილსაც, რა ვიცი, ხორცსაც, ყველსაც, რამდენ ადამიანს დაასაქმებს სერვისში, ჯერ რეაბილიტაციაში, მერე სერვისში, მერე რამდენი ადამიანისგან იყიდის. ანუ ეს ხო აი ხა არ ვამბობ რომ ამით ეკონომიკური სასწაული მოხდება საქართველოს, მაგრამ ამაზე სულ მიფიქრე, იმიტომ რომ სულ რო დავდივარ ამ ციხესიმაგრეზე, გული მტკივა, იმიტომ რომ სულ ნაგვიცავსე, სულ მინგრეული, მონგრეული. ეს ხო ძალიან პატარა დეტალია, მაგრამ აი ამ პატარა დეტალს შეუძლია, რა ვიცი, ასობით ციხეა და ათასობით. გიორგის მოუყვები, ანუ პირველად ვიყავით ამათთან ოფისში რა და რაღაც ვლაპარაკობდით და მათ შორის ვლაპარაკობდით რესტიტუციაზე რა, ანუ საკუთრების რაღაც ადამიანებისთვის დაბრუნებაზე და როდესაც ალეკომ თქვა ეს ამბავი, ეს მოყვა რომ აი ეს ციხეები ესეთ მდგომარეობაში არის, ანუ მაგალითად ხო ერთმანეთს სტერეოტიპული წარმოდგენები გვაქვს რა ერთმანეთის მიმართ და ვერ წარმოვიდგენდი რომ ალეკო თანახმა იქნებოდა და მოწადინებული იქნებოდა ზუსტადაც ესეთი ციხესიმაგრეების კერძო საკუთრებაში გადაცემის რა და ესეც ხო ჩვენი კომუნიკაციის ნაკლებობის და არცოდნის ბრალია რომ ეგეთ წარმოდგენები ხო არა სტერეოტიპებს ხათი შორის ჩვენ წეღა მედია საშუალებებზე ვსაუბრობდით და ამ მედია საშუალებებით როცა კონტაქტობთ ერთმანეთთან ხო ჩვენ სტერეოტიპები გვექნება ერთმანეთს ეს ალსახათესია ვიღაცა ფიქრობს რომ მე რაღაცაზე არ ვიცინი და რაღაცაზე ვიცინი უხეჭად რო ვთქვა ვიღაცა სხვანაირად ასე რომ გაცილებით მეტი გვაქვს საერთოდ და მართლა საერთო ის გვაქვს რომ იმდენად მძიმე ვითარებაა დღეს ქვეყანაში ხო რომ ყველა ფიქრობთ ერთ რამეზე მართლა ჩვენი ხელებით არის ეს ყველაფერი გამოსაყვანი ამ კრიზისიდან. სხვა აქ ვერავინ ვერ მოვა. აი მოდი ღილად თქვა და გულწრფელად თქვა რა რომ აქ ჩამომსვლელი არავინ არ არის და არავინ არ მოვა იმ ხალხის გარდა ვის დღეს ვართ ეხლა სიტყვაზე თქვა თუნდაც ტელევიზორში ვინ ჩანს და ვინ საუბრობს ამ თემებზე ეხლა ჰაერიდან არ ჩამოვარდება აქ რა ვიცი წმინდა გიორგი ვერ მოვა ეხლა და რაღაც ვიღაცა გველეშაპს ვერ დაამარცხებს რომ რაღაცა და არც ამერიკელები არ ჩამოვლენ და ხო თუ ჩვენ არ გავაკეთეთ არც იმ მოხმარებასაც აზრი არ აქვს. ხო, აგერ სასამართლოს რეფორმა აფინანსეს და კატასტროფულ ზღვარზე არის და თვითონვე იცია რომ დავარდა პირიქით ინტერესი და ეხლა უბრალოდ ერთი პრობლემა აქვს, რომ თავის გადასახადის გადამხდელებს როგორ აუხსნან, რომ იმათ ფული გამოართვეს და საქართველოში სასამართლო აფინანსეს, რომელსაც გაუმესამედ და ესა რა ქვია, ნდობა ამ რეფორმის დაფინანსების ბოლოსკენ, ხო? ანუ თვითონ მძიმე ვითარებაში არიან, აი ესე არ უნდა მოიქცეთ. ხუთყულა გვენდნენ, ესე არ უნდა ესე არ პარტნიორი არ იქცევა, ხო? ანუ გადავაგდეთ მოდი ესე მოვატყუეთ რა რომ ვითომ რეფორმა ვითომ რაღაცა და საბოლოო ჯამში სადამდე მივედით ხო ეხლა რაც შეეხება იმ იდეებს რა არის გასაკეთებელი მე აბსოლუტურად ვეთანხმები ტურიზმის კუთხით ჩვენ კიდე დიდი პოტენციალი გვაქვს 80-ია მაგალითად საკურორტო ზონის წერტილი არსებობს სადაც ხელი წყლებია რაღაცა ბუნებრივი ასე შემდეგ რომელიც მართლა სახელმწიფო საკუთრებაში რა დაგდებულია უბრალოდ არაფერი არ ხდება დიდი პრობლემაა არც ინფრასტრუქტურა მიდის და ასე შემდეგ აი ხა ვიყავი იმაში რა ქვია ცაგერში ვიყავი ასული ლეჩხუმი მოვინახულე და იქ ეხა
უგლამაზესი ადგილი, ეს არის, რა ქვია, ზუსტად სამი ციხე-სიმაგრე. ხო, სასწავლო და სამი ციხე-სიმაგრე არის. მოიცა როგორ ქვია ეს ხო, სახელები დადექი, დაჰკარ, დადექი და არ გაუშვა თუ რაღაცა რა. ანუ სამეტაპიანი დაცვის მექანიზმი იყო, რომ პირველზე იყო შებრძოლების მექანიზმი, მეორეზე რომ საბოლოო და მესამე იყო საბოლოო. ამის იქეთ არ უნდა გაუშვა და იმის იქეთ ტერი არ ყოფილა მართლა არ გადაულახავს ის ადგილი მთელს არასდროს რა. არავინ არც ერთი დამყრობელი არ შესულა. მოკლედ რა. ხო, ლეგენდა, ფილმი გადაიღო. შეგიძლია ეგ რავი, ყველაფერი გააკეთა. აგერ იქედან წავედი მე ბოლნისში ვიყავი მაგალითად, სადაც ისა ვენახები ვნახე ახალი გაშენებული და გერმანული დასახლება რო იყო, საოცარი არქიტექტურა, მიწისქვეშა მარნები, რომლებიც არის ჯერ კიდევ შემონახული, ეს სახლები ჯერ კიდევ დგას და ნუ არ ვიცი, საოცარი აი სხულიად სხვანაირად დაგეგმილი არის ბოლნისი თვითონ ქალაქი და საოცრება. მაგრამ ამის გარდა მე ერთი რამ მინდა ვთქვა რა, ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი პოტენციალი, აი მე სათხედავ. პირველი, ეს არის რომ ქართული ბიუროკრატია მზად არის შემდეგი დიდი ნაბიჯი გადადგას, რომ ეკონომიკური განვითარება შევცვლოთ. აი მაგალითად თუ ამბობ რომ ქვეყანა, ასე ვთქვათ, ქვეყნის ჩვენ იუსტიციის სახლების სერვისები ხო გვაქვს ახლა ეს ხო ყველაფერი ცენტრალიზებულია უცებ ახლა ფრონტ ოფისის დეცენტრალიზება მოახდინოთ გადავცეთ ეს კერძო სექტორს და აი ესეთი მოდელი დავხატოთ რომ სოფლიოს ნებისმიერ წერტილში ორი ადამიანი რო ხდება ერთმანეთს იცოდეს რომ საქართველოში აი მაგალითად ამერიკის მოქალაქე და გერმანიის მოქალაქე ერთმანეთს შეხვდნენ იაპონიაში და გადაწყვიტეს ერთად ბიზნესი დაიწყო და ფიქრობენ სადაა რეგისტრირო ჩემი კომპანია და რომელი იურისდიქცია მომიმსახურება ახლა მე იმისთვის რომ მე და შენ შორის კომპანია მართოთ და კომპანიამ ბიზნესი აკეთოს აი ყისიერად გონებაში უნდა გაუჩნდეს საქართველო. აი ამის სერვისების მოდელი გვაქვს დახატული მაგალითად, რომელიც სახელმწიფო ვერ გააკეთებს ამას ვერასდროს. ერთ-ერთ შემთხვევაში თუ ამას ჩვენ აუთსორსზე გავიტეთ კერძო კომპანიებთან, კერძო კომპანიები დაიწყებენ ამის პრომოუშენს მსოფლიოში და უამრავმა კომპანიამ და თანამედროვე გლობალურმა კომპანიამ თანამედროვე კომპანიები ერთ ქვეყანაში აღარ იკეტება. ხო ტრანსნაციონალური არის. ხო ეს კომპანიები უпроსტად გლობალურია. გლობალურ ბაზაზე მუშაობს, მათ შეიძლება საქართველოს გამოიყენონ იურისდიქციისთვის, საბანკო სერვისებისთვის საგადასახადო სერვისებისთვის ასე შემდეგ. აქტიურად შევიდეთ კონკურენციაში ჩვენი მარტივი იურისდიქცია. კი. ცოდნა შემოიტანოთ. ხო, აი როგორ უყურებ ხოლმე ეცით რომ რაღაცნაირად მე და შენ ორივეს გვაქვს smartphone-ი, ვართ იაპონიაში, ერთი ღილაკი დავაჭირეთ, გადავწყვიტეთ, всё, მე და ერთად გვაქვს კომპანია საქართველოს იურისდიქციაში, რომლითაც მე ნებისმიერ ქვეყანაში, რა ვიცი, პროდუქციას ვყიდი თუ ვყიდულობ თუ ტექნოლოგიურ სტარტაპს ვაკეთებ თუ რას ვაკეთებ, ყველაფერი დაცულია, ხო? ეხლა იგივე თემა არის მაგალითად ტექნოლოგიების მიმართულება. არ არსებობს განვითარებული ეკონომიკა ტექნოლოგიების გარეშე, ხო? მოკლედ, შენ ახლა აი რა ყვები, შენს წარმოადგენებს გაბრწყინებულ საქართველოს. ხო, გაბრწყინა, აი ეს ყველაფერი. ალეკოს აქვს თავისი გაბრწყინებული იმის რაღაცა ნაწილი. ციხესიმაგრეებზე მე მაგ სიტყვაზე გაბრწყინებული საქართველოს რაღაცა ნაწილი, რაღაცა სკოლა, ბავშვების აღზრდაზე, იმას აქვს ტექნოლოგიებს, ყველას თავისი თვითი. ეს სინერგიაში როგორ მოდის, ეგ მინდა რომ დავასრულოთ. ნახე, ეს ადამიანი, რომელიც მაგალითად იაპონიაში არეგისტრირებს ამერიკელი და გერმანელი კომპანია საქართველოში. იმან მეორე მელი უნდა მიიღოს თუ შენ იცი რომ საქართველოში ესეთი ციხესიმაგრეა სადაც ჩახვალ და ძალიან მაგარი. ანუ ეს სინერგია, მივხვდით ის პოტენციური მომხმარებელია ამ შიდა პროდუქტის, რასაც შენ ქმნი. ჩამოვიდა ეს ადამიანი აქ, მე აი ეს მცირე ფერმერულ მეურნეობას მიება ხო რაღაცა ესე. ანუ ეს ყველაფერი უნდა ავაწყოთ და ეს იდეები უნდა შევკრიბოთ და ყველა იდეას უნდა მივცეთ გასახანი და არა ის რომ აი ხა მე ვფიქრობ რომ მარტო ეს უნდა გავაკეთოთ რომ სერვისები მივიღოთ საზღვარგარეთ ქართული სერვისები რა კომპანიამ და ეხლა ტურიზმი დავივიწყოთ ან თუნდაც ციხესიმაგრებს ან კულტურულ მემკვიდრეობას აბაბა ხელი არ მოვკიდოთ ეხლა და არაფერი არ უნდა გავაკეთოთ. პირიქით ეს ყველაფერი არის სინერგიაში ეს იდეები და უცებ წარმოვიდგინოთ ისეთი საქართველო სადაც იდეა რო აქვს ადამიანს ასე ვთქვათ პირიქით არ უშლის ხელს და პირიქით აზრს რომ ოღონდ იდეა გქონდეს მოდი და გააკეთე. აქ მე ვფიქრობ ერთ რაღაცას მე მაინც ცოტა ესეთი იმას ჩაურთავ რომ მე მგონია რომ ჩვენ ქართველებს გვაქვს ცოტა კრეატიული მეტი გენი და ეს რაღაცნაირად გვაქვს. რატო? იმიტომ რომ ისტორიასაც თუ გადავავლებ თვალს, მათ შორის აი ამ რელიეფმა, როგორ რელიეფზე ცხოვრობთ, გვაიძულა რომ რაღაცეები მოგვეგონებია. ანუ სხვანაირად ვერ გადარჩებოდა რა აქ ადამიანი, იმიტომ რომ თარი, ქვარი, ეხა იმერეთში რო წახვალ, ჩემთან სოფელში რო თოხნი ქვარი მარტო რა. ხო, ანუ იქ შავმიწანიადაგი არ არის რომ გადაეყარა რაღაცა და ამოსულიყო. ანუ მას რაღაცა უნდა მოეფიქრებია, ხო? თავის დროზე, რა ვიცი, გუთანს იფიქრებდა ან რაღაცას და მე ვფიქრობ რომ აი ხა ცოტა იმაში წავალ რა, მაგრამ აი ეს რო გავაღვიძოთ ჩვენ აი ეს კრეატიულობა რა, შეგვიძლია ბევრი გავაკეთოთ. გიორგიანს რაღაცა ლაით ნაციონალიზმზე, რომ საკუთარ თავს პატივი ვცეთ. აი ზუსტად მაგას ვამბობ. თავს
შეიძლება ეს იყოს ცოტა გადაჭარბებული, რომ ვიღაცაზე შეიძლება უკეთესი არ ვიყოთ რეალურად, მაგრამ ნუ როგორც მინიმუმ ადამიანის ბუნებაა ესეთი რა, ჯერ საკუთარი თავი აღელვებს და მე ვიღაცას ხვებზე ფიქრობს, ხო? მგონია რომ აი თქვათ რომ შევაჯამოთ დღევანდელი ჩვენი საუბარი თუ მეშლება გამისწორეთ, მაგრამ მე მგონია ესეთი რამე რომ რაზეც თემაზეც არ უნდა მივიდეთ, საბოლოო ჯამში ვამჩნევთ რომ ადამიანების თავისუფლებაა შეზღუდული. აი სხვადასხვანაირი ის რომ ვიღაცას არ შეუძლია რომ იმ კოშკში ააშენოს რესტორანი, ხო? ანუ გაუგებარია რატო არ შეუძლია. ის რომ მაგალითად ბიუროკრატია ყავს ისეთი როგორიც ყავს და სიტყვაზე რაც თქვა თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით გინდა რომ რაღაც ინოვაციები მარტივად შემოვიდეს საქართველოში, ამას რომ საშუალებას არ ვაძლევთ, თორე ხო თავისით მოხდებოდა ბევრ შემთხვევაში, ხო? ანუ ახლა სახელმწიფოს შეიძლება ნაკლებად მჯეროდეს რომ ამ თვალსაზრისით რამე თავარია რომ ხელი არ შეუშალოს, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ხო ერთობლივად ვხედავთ ამის პოზიტიურ საბოლოო შედეგს, თუ ეს ყველაფერი საქართველოში მოხდა. და მოკლედ ერთ რამეში სვიტყვი უბრალოდ შეიძლება რომ თავისით მოხდებოდა იმ შემთხვევაში რომ ჩვენ ახლა იმ ბუნებით მდგომარეობაში ვიყოთ რა სასტარტო ეტაპზეც ადამიანები იყვნენ ხო მაგრამ იმდენად ხელშემშლელი გვაქვს ბევრი ხელშემშლელი ხო ესეც ხო ადამიანებმა მოიგონეს ეს ხელშემშლელები რა ხო ცოტა ფილოსოფი ისე რომ შევხედოთ ხო ჩვენ მოვიგონეთ ხელშემშლელები ანუ შევზღუდეთ რაღაცეები და ჩვენ მოვიფიქრეთ საბჭოთა კავშირმა ისეთი ტვირთი და მემკვიდრეობა და მაგას ვამბობ რა ხო ისეთი ტვირთი და მემკვიდრეობა ადამიანზე ვსაუბრობ მათ შორის ჩვენი მოქალაქე რომელიც დღეს არის აი გახსოვს 40% რომ აი გადაუწყვეტელი როა მის დღეებში ნებისმიერი არჩევნებისთვის ეს ხო ნიჰილიზმის უზარმაზარი მაჩვენებელია ხო ადამიანებს არ აქვს მომავალზე საკუთარი გადაწყვეტილების ზემოქმედების იმედი ამიტომაც არიან სულ გადაუწყვეტელები და თუ ჩვენ ახლა მაგალითად ისო თქვენ ახალგაზრდა ხალხი ხართ თქვენ რომ შეგიძლიათ რავი ადამიანებს მართლა ენთუზიაზმი გაუღვიძოთ და მომავლის რაღაცნაირი იმედი უფრო მეტად გაუჩიოთ მიუხედავად თავარია იყო თქვენ მგონი გულწრფელები რა ჩემი ესე წარმომიდგენია თუ იქნებით გულწრფელები ბევრ ადამიანს მიუხედავად შეიძლება ცდებოდეთ შეიძლება არ ვიცი ის რაღაც არ იყოს სწორი იდეა რომელიც ამ წუთში შენ გგონია რომ რაღაცას გადაარჩენს ან ციხესიმაგრეებმა არ გვიშველოს ან რაღაცამ არ გვიშველოს მაგრამ თვითონ დამოკიდებულება პროცესის მიმართ რომ პოზიტივისთვის აკეთებ ამას და არა მხოლოდ იმისთვის რომ რაღაცა კონკრეტული ერთი შენ მიზანს მიაღწიო გონია რომ ეს თუ გვექნება ბევრ პარტიას დღეს საქართველოში ამის გულწრფელობის ჩვენების საშუალება ეს არჩევნები შეიძლება იყოს მართლა უნიკალური და განსხვავებული. ნუ ბუნებრივია წარმატებას გისურვებთ თქვენ საქმიანობაში, იმეც გამოთქვა რომ მეც დამპატიჟებთ თქვენთან და ჩვენს მეგობრებს გირჩელებსაც დაპატიჟებთ ხოლმე თქვენთან სტუმრად, სათანამშრომლოდ სხვადასხვა საკითხებიც და მე მგონი ეს გაგრძელდება და წინასწარ ამისთვის მადლობას მოგიხდით. და დავამშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. კარგადთვის. მადლობა ხალხო, ხალხო. მართლა